საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობათ. ჩვენი საუბრის თემა ანა კალანდაძის ლექსი მკვდართამზე ვარ. საოცარი სევდით გამსჭვალული ლექსი. სათაური მიგვანიშნებს, რომ ლექსი იქნება იდუმალებით ახსავსე. მართლაც მკვდრის მზე არის ძალიან დიდი საიდუმლო, რომელიც დაგვაფიქრებს მიღმიურზე, წარუვალზე, მარადიულზე. ხალხური რწმენით მკვდრის მზეს უწოდებენ მზეს, რომელიც ამოდის მკვდრებისთვის. ესე იგი, როდესაც ჩადის ჩვეულებრივი მზე ცოცხლებისთვის, შემდეგ ამოდის ის მიცვალებულებისთვის. ეს საოცარი რწმენა არის. და ეს რწმენა ჩანს ამ ლექსშიც. ხომ ძალიან ლამაზია მზის ამოსვლა, ასევე ულამაზესია მზის ჩასვლის და ის სურათიც, რომ გავახსოვოთ, როგორი ფერებია, რაღაცა არამიწიერი, ღვთაებრივი, რომელშიც ჭარბობს მეწამული. მართლაც საოცარი მხატვარი უნდა იყო, რომ ეს ფერები გადმოსცე. მაგრამ ღმერთი, რომელიც ყველაზე დიდი მხატვარია, ამას საოცარ ფერწერულ სურათებად წარმოგვიჩენს აი ამ გაშლილ ტილოზე, ზეცა რომ ჰქვია. რა ხდება იქით? ადამიანი ყოველთვის ფიქრობს ამაზე. მკვდრის მზე, ასე დაარქვა გიორგი შატბერაშვილმა თავის რომანს, რომელშიც ეს მოტივი გამოსჭვის. გალაქტიონი, როდესაც აღწერს ლურჯად ცხენებში მიღმა სამყაროს, ასე იწყებს ლექსის ტრიქონებს, როგორც ნისლის ნამქერი, ჩამავალ მზით ნაფერი, ელვარებდა ნაპირი სამუდამო მხარეში. ესე იგი, ჩამავალი მზით იყო შეფერილი მიღმა სამყაროს შესასვლელი. ანა კალანდაძე ამ ლექსში მზეს გაასულიერებს, მზეს ალაპარაკებს და წარმოგვიდგენს მზის მონოლოგს. წეღანას აღნიშნე, საოცარი სევდით ახსავსია ეს მონოლოგი. საერთოდ, მზე არის სინათლის წყარო, სითბოს წყარო, სიცოცხლე არის მზესთან დაკავშირებული და ეს გამოთქმებში ძალიან კარგად არის ასახული. მაგალითად, ვამბობთ, რომ როცა ვიტყვით, რომ მზე დაუბნელდა, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი გარდაიცვალა ან მზე გაუქრა. სამაგიეროდ, მზით არის სავსე, ამით აღნიშნავთ მის სილამაზეს. ისევ გალაქტიონი გვახსენდება, რომელიც წერს: ეხლა შენ სულში ყვავილისთვის მზე აღარ არის, მზე აღარ არის და აღარ არის არარაიმე. ესე იგი, თუ მზე აღარ არის, ესე იგი, იქ სიცოცხლეც აღარ არის. ახლა ნახოთ თვითონ ეს ლექსი, ეს ულამაზესი ლექსი, რომელსაც წაგიკითხავთ. ორი ქვეყნის საზღვრად დგევარ, გულო, რისად მეხურები, სხივ მიმკრთალი, სხივ მიმკვდარი მკვდართა მზე ვარ. ჩემ სხივებში თამაშობენ ბეღურები, კორჩიოტას თესლი გალხვა. ორთქლად მიდის ნესტიანი სუნთქვა მიწის, ნაკადულის სიმღერებში ძინავს ღალღას. ხელით ვისმენ ბეღურების წივ-წივს, ამოდიან ბალახების სუნთქვა მესმის, მაგრამ მაინც გული რისად მეხურება, ვარდის ტოტზე შერჩენილი ხმელი თესლი აკენკეს და გაიტაცეს ბეღურებმა. ორი ქვეყნის საზღვრად დგავარ, გულო, რისად მეხურები, სხივ მიმკვდარი მკვდართა მზე ვარ. ჩემ სხივებში თამაშობენ ბეღურები. ნახეთ, როგორ იწყება ლექსის ტრიქონები. ორი ქვეყნის საზღვრად დგავარო, თან იმეორებს პოეტი. ორი ქვეყანა არის ხაზგასმულად წარმოჩენილი. რომელ ორ ქვეყანას გულისხმობს პოეტი? ეს არის ჩვენი წუთი სოფელი და მეორე ქვეყანა არის მარადიული სოფელი, სადაც ჩვენი სული გარდაცვალების შემდეგ მიემგზავრება. ეს არის სააქაო და ეს არის საიქიო. ეს არის სოფელი, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და ეს არის ზესთა სოფელი. და წარმოვიდგინოთ მზე, რომელსაც ბუნებამ, ასე ვთქვა, დააკისრა ასეთი მოვალეობა, რომ აი ამ ორი ქვეყნის საზღვარზე იდგეს, როგორც დარაჯი და სულებს გაუძღვეს ამ ქვეყნიდან იმ ქვეყნისაკენ. რა თქმა უნდა, მზე ძალიან კარგად იცის, რა ძნელია ადამიანებისათვის სიკვდილი. და ეს სევდა გამორჭვის მის ტრიქონებში. მზე საერთოდ, წეღანას ვახსენეთ, მრავალნიშნულოვანი სიმბოლოა. ის უპირველეს ყოვლისა არის უფლის სიმბოლო. გვახსენდება მზიანი ღამის სიმბოლო ვეფხისტყაოსნიდან და საერთოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საღვთისმეტყველო სახეა. მზე უფალი, რომელიც ანათებს ჩვენი ცხოვრების წყდიაც. გურამიშვილის ტიქონები მინდა გაგახსენოთ ამასთან დაკავშირებით. სურის ქება და დიდება ნათლისა წარუვალისა,
ზეთამზის ვახში თავს მაძეს მართებს გარდახდა ვალისა ჭირს საცნაურის მზისაცა სწორად გამართვა თვალისა არამცთუ უცნაურისა ცნობა გზისა და კვალისა დავით გურამიშვილი საუბრობს ორ მზეზე ერთი არის საცნაური მზე ჩაულებრივი მზე წუთისუფლის მზე რომლისთვისაც თვალის გასწორება გვიჭირს და მეორე მზე ეს არის უფალი ღმერთი რომელსაც ადამიანები ძალიან ძნელად შეიცნობენ ერთი სიტყვით ლექს რო დაუბრუნდეთ აქ წარმოჩენილია სიკვდილის მონოლოგი როგორც აღვნიშნეთ და სიკვდილი არის მოწყენილი გულო რისად მეხურები და ნახეთ როგორი ეპითეტებით არის დახატული ეს მკვდართამზე სხივ მიმკრთალია სხივ მიმკვდარი არის განსხვავებით იმ მზისაგან რომლებიც ცოცხლებისთვის ამოდის ცაზე და რომელიც ბრწყინავს რომელიც სიხავითა და ბედნიერებით აღავსებს ადამიანთა გულებს და ის კი თვითონვე წარმოაჩენს მზე თავის რომ თვითონაც არის მოწყენილი და დადარდიანებული ჩემ სხივებში თამაშობენ ბეღურები. ის თითქოს სევდიანად შეხურებს ამ ბეღურებს, რომლებიც თამაშობენ, რომელთაც არაფერი უწყიან სიკვდილისა. საერთოდ ბუნებაში სიკვდილი არ აღიქმება როგორც რაღაც ტრაგედია. ის არის ბუნებრივი სიკვდილიდან სიცოცხლეში გადასვლა და პირიქით. ამიტომაც იყო რომ ვაჟებშაველა ნატრობდა ნეტავი წვიმად რატომ არ მოველიო, რამ შევქნა ადამიანად რატომ არ მოველ წვიმადაო. აქ ამ ლექსში სწორედ ამაზეა საუბარი, თუ მე ვიქნებოდი ბუნების შვილი, მაშინ აი ამ სიძნელეს იმისას, რომ ადამიანის ცხოვრება მთავრდება სიკვდილით, გადალახავდა და მარადიულად ცოცხალი იქნებოდა. ნახეთ, რა საოცარი არის, როგორ ტკბება სიკვდილი სიცოცხლით. ის ამჩნევს პატარა დეტალებსაც კი სიცოცხლისას. ნახეთ, კორჩიოტას თესლი გალხვა. ის ამჩნევს როგორ ხვება თესლი მიწაში, როგორ იბადება თესლიდან სიცოცხლე და არ დაგვაიწყდეს რომ ამას სიკვდილი ამოვს, ესე იგი სიკვდილის მზერაში არის გაცოცხლებული ეს ყოველივე. ორთქლად მიდის ნესტიანი სუნთქვა მიწის, სუნთქავს მთელი სამყარო. მთელი სამყარო არის სიცოცხლის სიხარულით ავსებული. ნაკადული სიმღერებში ძინავს ღალღას. ეს რა თქმა უნდა მეტაფორულად არის წარმოჩენილი, რომ დაგვიხატოს რა შეგრძნებები აქვს ამ მკვდრის მზეს ფაქტობრივად სიკვდილის სიმბოლოს. მას ესმის ნაკადული სიმღერები. ნაკადული სიმღერებიც წარმოაჩენს სიცოცხლის მრავალფეროვნებას და სიცოცხლის სიტკბოებას. ღალღა არის პატარა ფრინველი, რომელიც მიწაზე იკეთებს ბუდეს და ამჩნევს სწორედ მას, როგორ დახტის იგი აქეთ იქით, შემდეგ როგორ იძინებს. ხენით ვისმენ ბეღურების წივ წივს თითქოს მუსიკა ჩაგვესმის თითქოს ჭიკჭიკი ჩაგვესმის ჩიტებისა და ხედავთ აი ამ მკვდართამზეს რომელიც ამ სიხარულით ესე იგი სიცოცხლის ხმების სიხარულით ტკბება და მის გულს ხენა ეწევა ხენით არის სავსე მისი გული და ის გრძნობს როგორ ამოდიან ბალახები მათი სუნთქვაც კი მესმისო ესეც რა თქმა უნდა მეტაფორული თქმა ესე იგი როგორ უნდა კონდეს გაფაქიზებული მზერა როგორ უნდა იყოს მიყურადებული აი ამ სიცოცხლეს რომ აი ესეთი პატარა ცირე ნიუანსები დაინახოს მაგრამ მაინც გული რისად მეხურება მას არ ავიწყდება რომ თვითონ არის მკვდართამზე თვითონ არის ის რომელმაც ამ ყველაფერს ხაზი უნდა გადაუსვას რომელმაც სიცოცხლის სინათლე უნდა გააშავოს და დააბნელოს ვარდის წოდზე შერჩენილ ხმელ თესლსაც ამჩნევს ხმელი თესლი არის მიმანიშნებელი სიკვდილზე იმიტომ რომ ის აღარასოდეს აღარ განედლდება ის აკენკეს და გაიტაცეს ბეღურებმა სიცოცხლე აღარ დაიბადება და ესეც თითქოს წუხილს იწვევს მახსენდება გოდერძი ჩოხელის არაჩვეულებრივი მწერლის რომანი ადამიანთა სევდა იქ არის ერთი ეპიზოდი ადამიანები დღესასწაულობენ შეკრებილნი არიან სალოცავთან ხიარულობენ ცეკვავენ და ამ დროს მოულოდნელად გამოჩდება ახალგაზრდა ღმაწვილი ულამაზესი თეთრ ჩოხაში გამოწყობილი ბრწყინავს პირდაპირ მისი სილამაზე და რაღაცა სიკეთეს აფრქვევენ მისი თვალები ყოველას ყურადღებას მიიზიდავს ყოლა იწევს თავის სუფრაზე ყოველას უნდა რომ მასთან ერთად იყოს რაღაცა საოცარი სითბო მოედინება მისგან ეს უცხო არავის უხელს თავის ვინაობას ეგ არის რომ მისი თანდასწრებით მოხდება ერთი სასწაული როდესაც დაკლავენ თიკანს ის მაშინვე გაცოცხლდება და ყველა გაოცებული შეცგერის ყველა გზნობს რომ ეს სასწაული მასთან არის დაკავშირებული და ჩაეკითხებიან ვინ ახარ რა ხარ საიდან ახარ მოსული ყმაწვილს არ უნდა რომ გაანდოს თავის ვინაობა და ბოლოს გამხელს რომ ის არის სიკვდილი თურმე სიკვდილს მილიონ წელიწადში ერთხელ ეძლევა უფლება რომ სიცოცხლეთ ყმაწვილის სახით
მოევლინოს კაცობრიობას და დათკბეს სიცოცხლის სიხარულით. მაგრამ ადამიანებმა როგორც კი გაიგეს, რომ ეს ყნაწვილი იყო სიკვდილი, მაშინვე განიმსჭვალნენ მის მიმართ საოცარი სიძულვილით და ჩაქოლეს და მოკლეს ეს ახალგაზრდა მაწვილი. რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია და ჩვენ გვესმის ამ ადამიანებისა, მაგრამ ჩვენ გვესმის სიკვდილისაც, რომელსაც ასეთი საოცარი წყურვილი აქვს სიცოცხლისა. და ამ მკვდართა მზეშიც აი ეს რაღაცნაირად გაისმის ეს მოტივი, რომ მკვდრის მზეს უნდა რომ დატკბეს სიხარულით და განიცადოს ის ბედნიერება, რასაც ცოცხლები განიცდიან. მაგრამ სამწუხაროდ სიკვდილი და სიცოცხლე, როგორც სიცივე და სითბო, ისე არის შეუთავსებელი. სიკვდილი ადამიანებისთვის არის მიუღებელი ხალხური ლექსი, გვახსენება: წუთი სოფელი რა არის, აგორებული ქვა არის, რა წამს კი დავიბადებით, იქვე სიკვდილის მზა არის. და სწორედ სიკვდილზე ფიქრმა დაბადა ეს ულამაზესი სიმბოლო და სახე მკვდრის მზისა. სიცოცხლე არის განუწყვეტელი დინება, მოძრაობა, მაგრამ დინება დასასრულისაკენ. თუმცა ეს დასასრული არის მხოლოდ პირობითი. თუ კი ადამიანს რწმენა აქვს, მან იცის, რომ აუცილებლად მისი სული გააგრძელებს მიღმა სამყაროში სიცოცხლეს და მისთვის ამოფწყინდება უკვე ახალი მზე, მკვდართა მზე. ისევ გოდერძი ჩოხელი გვახსენდება ამავე რომანში, რომელიც ვახსენეთ, ადამიანთა სევდაში, ის ასეთ კითხვას სვამს: რა არის სიცოცხლე? სიცოცხლე არის ადამიანად ყოფნის ბედნიერება. და რა არის სიკვდილი? სიკვდილი არის ადამიანად არ ყოფნის სევდა. სწორედ ეს სევდა ადამიანად არ ყოფნისა, სიცოცხლის ნაკლებობისა ჩანს ამ ლექსში. და ამ ლექსის წაკითხვის შემდეგ ჩვენს წარმოსახვაში სამუდამოდ ჩარჩება მკვდრის მზე, რომელიც ერთი მხრივ არის აღტაცებული და ბედნიერი, როცა შესცქერის და უსმეს ამ სიცოცხლის მრავალფეროვან ხმებს, და მეორე მხრივ ჩაქვჩება მისი საოცრად დიდი წუხილი. გირჩევთ წაიკითხოთ ანა კალანდაძის ლექსები, რათა სრულყოფილად შეიცნოთ სამყაროს მშვენიერება. ამ სამყაროში სიკვდილი და სიცოცხლე თან არსებობენ და ერთად ქმნიან იმ საიდუმლოს, რომელსაც ჩვენი ცხოვრება ჰქვია. გმადლობთ ყურადღებისათვის.